გესმენებით, ჩვეულებრივ რადიოს სმენას პირდაპირ ეთერიდან და აქვე გადავინაცვლებთ მოკლედ ექსტერ შეტყობინებებზე. გილოცავთ დაავადება ხალხს, გთხოვთ გაუშვეთ ჩხეიძის გამახარე ისევ და ისევ იწერება მსმენელი, მინდა გითხრათ რომ ჩვენ უკვე გაგზავნით, გავუშვით ეს სიმღერა, იმედია მოусმინე, ხო? შემდეგი SMS-იც გვაქვს. გთხოვთ გავუშვით ამრის და ეთოს ია და მიუძღვნი მეურნეობაში არაბიშვილების ოჯახს კი ბატონო აუცილებლად მიუძღვნით. ჩემო კარგებო, შაბათია გავუშვით, მაგარ ხასიათზე ვარ და არ მაწყენინეთ მიუძღვნი ყველა ერთგულ მსმენელს. მოშე ისევ და ისევ როგორი აქტიური მსმენელი გვყოლია მოშე და არ ვიცოდით, ხო? აუცილებლად გავუშვებთ ამ სიმღერას, ვიცოდით? კი, ძალიან აქტიურობს ხოლმე მოშე, ხშირად იწერება SMS-ებს. შემდეგი SMS-ი, ლაშა ლომჯარიას ბერელადე გიგა, მინდა რომ ამ ნომერზე დაურეკო და მიულოცოთ თქვენი ტკბილი ხმით. ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ ეს უნდა იყოს ნომერი. ქალაქის ნომერი 8270 უნდა იწყებოდეს 7 და ასე შემდეგ. თუ არ მობილურში გაქვს მითითებული მობილურის ნომერი, ასევე სამწუხაროდ მობილურზე ვერ დავუკავშირდებით. ქალაქის ნომერი აუცილებლად მოგვწერეთ და დავუკავშირდებით ლაშა ლომჯარიას მივულოცავთ ექსპრომტად თქვენი სახელით. ახალი წლის მოახლოებას ჩვენს პირდაპირ ეთერში, ასე რომ მიაქტიურეთ. ამჯერად.